Endlich die Bereitwilligkeit in die Zusicherung zu geben, dass die deutschen Streitkräfte das Staatsgebiet unabhängiger Nationen nicht angreifen und vor allem nicht dort einmarschieren würden. Finnland, Lettland, Litauen, Estland, Norwegen, Schweden, Dänemark,
Niederlande, Belgien, Großbritannien, Irland, Frankreich, Portugal, Spanien, die Schweiz, Liechtenstein, Luxemburg, Polen, Ungarn, Rumänien, Jugoslawien, Russland, Bulgarien, Türkei, Irak, Arabien, Syrien, Palästina, Ägypten. Thank you.
მოსწავლე ახალგაზრდობის, ეროვნული სასახლის, თეატრალური სახელოსნოს პედაგოგის, ინესას ავესაძის შეგირდები, გავყარდიერდით და დიალოგში გამოვიწვიეთ ლეგენდად ქცეული ქართველი კინომსახიობი ბატონი გუჯი ბურდული. კინო რეჟისორი მარია ბურდული, კინოფილმი უებრო სიყვარული, რომელიც ახლა დახეთ, გაიმარჯვა სევასტოპოლის საერთაშორისო კინოფესტივალზე და მოსკოვის საერთაშორისო კინოფესტივალზე. კინო რეჟისორი ნანა ჯორჯაძე, კინოფილმი რობინზონია და ანუ ჩემი ინგლისელი პაპა, გაიმარჯვა სვერდლოვსკის საერთაშორისო კინოფესტივალზე და კანის საერთაშორისო კინოფესტივალზე. მოიპოვა ოქროს კამერა საუკეთესო დებიუტისთვის. პირველად ქართული კინოს ისტორიაში ნანა ჯორჯაძის კინოფილმით კულინარის 1001 რეცეპტი ელგუჯა ბურდული ოსკარის ნომინანტი გახდა საუკეთესო საზღვარგარეთული ფილმისთვის. კინო რეჟისორი თემურ პაპლუანი, კინოფილმი უძინართა მზე მოსკოვის საერთაშორისო კინოფესტივალზე მოიპოვა აკადემიის უმაღლესი პრიზი ნიკა მამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისათვის და ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე ვერცხლის დათვი სოჩის კინოტავრიზე საუკეთესო ფილმისათვის. კინოფესტივალთან ვარსკვლავებზე საუკეთესო მამაკაცის როლის შესრულებისათვის გალაქტიკაში ერთ-ერთ ვარსკვლავს მიენიჭა მისი სახელი. კინო რეჟისორი მაია ბურდული გაიმარჯვა ჩინეთის საერთაშორისო კინოფესტივალზე და მოიპოვა გრან-პრი ოქროს პანდა. კინო რეჟისორი სოსო ჯაჭვლიანი ფანი, სადაც ბატონმა გუჯიმ მაგში ითამაშა და სისხლის აგების ტრადიციაზე დააფიქრა ხალხი. 400 გვარი შეიწირა ამ ტრადიციამ. ამ ფილმმა გაიმარჯვა ყველა კინოფესტივალზე. კინო რეჟისორი მაია ბურდული. კინოფილმი შვიდობის დესპანი. ფილმი ეძღვნება პოლონეთისა და საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიის მიერ წმინდანად შერაცხულ გრიგოლ ფერაძეს. ფილმი შექმნილია პოლონეთის წმინდა გრიგოლ ფერაძის სახელობის მართლმადიდებლური ეკლესიის წინამრბროლის ჰენრი ბაბროტკის თხოვნით. პოლონეთის პატრიარქის უნედარიცის საბას და საქართველოს პატრიარქის უწმინდესი და უნედარიცის ილია მეორის ლოცვა კურთხევით. ფილმში გამოყენებულია ილია მეორის საგალობლები. კინოფილმი მშვიდობის დესპანი მოსკოვის ევრაზიის აკადემიის საერთაშორისო ტელერადიო ფორუმის ლაურეატი გახდა. მაჩასე კინორეჟისორი ოთარ კოდერიძე, კინოფილმი სიბრძნის კარავი გაიმარჯვა ბულგარეთის საერთაშორისო კინოფესტივალზე. გუჯი მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის აღზრდილია, მაშინდელი პიონერთა სასახლის. მისი მადლითაა აცხებული დიდი ქორეოგრაფის რომან ჭოხონელიძის აღზრდილია. თქვენ იყავით პირველი ქართველი ბავშვი, ვინც ქართული ცეკვა საზღვარგარეთ გაიტანა. ქალბატონმა ნათელა ვაზაძე თქვენში ქართული გენი დაინახა და გააფრთხილა. დარბაზში ზიან თქვენი მაშინდელი პარტნიორები, სასახლის აღზრდილები. დღეს 97 საჯარო სკოლის დამსახურებული პედაგოგი ბელა სიხარულიძე და პოლიგონი და კოლექციონერი ლალი გელაშვილი. ბატონო გუჯი, ჩვენ ვიცით, ჩვენ კი არა მთელმა საქართველომ იცის, რომ ყაც სამი შვილი.
ლადო ბურდული, მუსიკოსი მაია ბურდული, კინორეჟისორი დანა ბურდული, მუსიკოსი. ძალიან მაინტერესებს, რომელი მაგალითი დაგეთ შეგვარზე. საერთოდ ერთი რაღაცა უნდა იყოს. ბავშვობიდან ისე მიყვარდნენ ჩემი შეხები. ჩემი. არ წინ და სხვადასხვა. ყველ დადიოდით მაგას ქუაზე, ხო? ყველ და ო. აბაზო. არანდროს არ დამიტარებია ჩემი შვილებისთვის, რომ რა გინდათ, რა გააკეთოთ, როგორ უნდა გააკეთოთ. ყოველთვის რას უნდა და მე უბრალოდ დედამისი მეხმარებოდი, როგორ უფრო კარგად მოახერხებდნენ. ბატონო ბუჩი, ჩვენ ვიცით, რომ ხართ შვილიშვილი. პირველი, უამაზესი და უშენიერესი თეთრი ბურდული. განათლება და მოქალაქეობა მიიღო ინგლისში. ამჟამად ცხოვრობს გერმანიაში. არის დიზაინერი. მეორე, აკაკო ნათასარია. კაი ბიჭი. სწავლა დაამთავრებს სკოლას. მის მიერ შექმნილი ფილმები უკვე საერთაშორისო კინოფესტივალებზეა. ასევე დაჯილდოვებულია მაი ვიდეოჯის განსაკუთრებული პრიზით. მესამე, ოქროს თმიანი დარია ბურდული. მსახიობი იყო ჩამოსული და თქვა, რომ თქვენ იმხელა მსახიობები ყავთ, რომ სიგარიბეს საქართველო არ უნდა განიცდიდესო. მარტო ასეთი თითო მსახიობი, როგორც ბატონ გუჩაზე მიუთითა, ერთ-ერთი არქის და რომელსაც საოცრად ერიდება საქართველო და თქვენ, თქვენი უბრალოებით, აი ამ ბავშვებთან, ამ სიცოცხლესთან,
დადიხართ, ცხოვრობთ და მოხიბლული ვართ თქვენი უბრალოებით და ამ დროს თქვენი გენიალობით. დიდი მადლობა ყველაფერს. შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ქართველმა ხალხმა გუჯი ბურდულს კულტურის რაინდის წოდება მიანიჭა. ამისათვის დიდი მადლობა სასახლის აღზრდილს, შესანიშნავ პოეტს, მწერალთა სახლის გადამრჩენელს მაყვალა გონაშვილს. გთხოვთ ამობრძანდეთ სცენაზე. ყოველთვის როცა ვარჩევნით რაინდებს, ფიქრობდით, რომ ის ადამიანები უნდა ყოფილიყვნენ, ვისაც შეუძლია და გაიმეოროს ეს სიტყვები, უმალ სიკვდილი, ვიდრე უმცირესი ლაკა. მადლობა უფალს, რომ თქვენის რაინდი ბრძანდებით, რომელსაც ამ სიტყვების გამეორება შეგიძლია და მადლობა უფალს, რომ ძალიან რთული, ძალიან ურთულესი წლები ისე გაიარეთ, რომ ერთი უბრალო შავი ლაქა შეხებია თქვენ სულს, თქვენ ძალს, თქვენ ხელოვნებას. და ამიტომ ძალიან ძალიან ამაყივა, რომ ის შემიძლია სახალხო სიყვარულის ჯილდო გადავცე გუჯი ბურდულს და ასევე მივაწყოთ წოდება საუკეთესო საუკეთესოთა შორის. თქვენ რჩეული იყავით, ხარ და იქნებით ყოველთვის. ძალიან მიყვარს. ჯა და შეიძლება რომ ისე უხერხულად ვცნობ თავს და შეიძლება შვილმა მამას უსურვოს ყველაფერი საუკეთესოს და უდიდესზე უფრო მეტად. ერთ გისურვებ და ყველაზე ძალიან მინდა რომ ამ ქორწილში ერთად ვიცეკოთ და ვიმციახოთ. მინდა თქვა კონტენტ
უყვარდა კიდევ ძალიან უყვარდა ეს ოჯახი. ალბათ ისიც ყველა ის არის, რომ ადამიანთა სერდაში და საერთოდ ბელფილმებში იყრება და ბაკური კიდევ თანდაყავდა ხოლმე გოდერძის გადაღებებზე, აქ არის ბაკური და ძალიან უყვარდა და თილის მასავით დაყავდა ხოლმე თან ყველა გადაღებები. ძალიან ცალკე ბავშვი იყო, მიუხედავად ამისა ძალიან უყვარდა და აი ადამიანთა სერდაში არის მთელი ოჯახი. ალბათ ხატის. შენ იმიღებ. სტუმარ ხვთისა, ბობძან. სტუმარი ხვთისა. აბა, დაგვილი სტუმარო. გაგიმარჯოთ. კარგად იყვნენ. სიკეთე და სიყვარული ნუ მოგიშალოთ ღმერთო. დარი, არასო, არ ვარ მიჩურული. როგორ არასო? კაცერ ხარ. ერთხანს როგორ ვერ დოლიო? შემოსწრებისა. გასნობისა. არასო. ხორცი მეერთვის თუმარ. არა, არა ვჭა. Машины сакцили Антонс. Ра, алло, кадрло. Не магашу. Васаули, сакцияца. Дай цачгунав. Стумари хтиса. Дагида. Чгунав. Не чеме митхвамс да вицхви кедаца. Канце ту гамуат кедас онда далио. Шен ар гецкинас стумару. Чгунав голастан ეგეთი ახირება იცი. Ара, ратон да мецкинас. ნახეთ ჩვენ ნაცვლადები ამ იმდიდებული ფილმებიდან, სადაც ბატონი გუჯა ზოგან მთავარ როლს, ზოგან თითქოს ეპიზოდურ როლს განასახიერებს, მაგრამ ჩვენ ვწმუნდებით, რომ აქ უკვე აღარ არსებობს მთავარი და ეპიზოდური როლი. ბატონი გუჯა სადაც არ უნდა იყოს, თავისებურ სილამაზეს, თავისებურ ელფერს აძლევს აი იმ ნაწარმოებს, სადაც მას უწევს მოღვაწეობა და რა მინდა ვთქვა, ერთ ჩვენს თანამედროვე პოეტს აქვს დიდებული ლექსი: როდესაც ხელს ვართმევ კაცურ კაცს, ორ კაცის ძალას გრძნობს ხელში. რატომ მართო ორი კაცის ძალას და რატომ ასი კაცის ძალას არ გრძნობ, როდესაც ბატონ გუჯა ბურთულს ხელს ართმევ? ბატონო გუჯი, თქვენ ორჯერ ითამაშეთ დავით აღმაშენებელმა. პირველად კინორეჟისორ გუბა ხოტიბართან, სადაც თქვენი პარტნიორი იყო. არაბული ჯიშის წინვალეს ცხენი სატრაპა. გვიამეთ ამის შესახებ. შემოუსამაზესო ხალხო, ერთი იყო ჩემი მისვლა კინოსტუდიაში და მეორე იყო სატრაპას მობრძანება კინოსტუდიაში. ესე იგი, რაღაც სასწაულებრივად დავკავშირდი სატრაპას ამ ულამაზეს დღემ. ეს იყო რაღაც სასწაული. არ ვიცი რა, როგორ აგიხნა, რანაირად გითხრა. გრძნობდა, როდესაც იწყოდნენ მატორს, უკვე მზად იყო გავარდენის ფილმს. უნდა ერბინა, უნდა ეცეკვა, ან ადგილზე უნდა ეცეკვა, ავზე უნდა ერბინა და თავისი კოხტა სირბილი და კოხტა მოძრაობი და თვითონ თავისი სიკოხტავით იყო რაღაც ზაბარი. ყველა ცხენისგან რა სხვავდებოდა? აი თქვენ ნახავთ ახლა რაღაც გაქცევები იქნება ცხენების. ჯირით იქნება რა და აი დააკვირდით სხვა ცხენებს და დააკვირდით ამას. ეს რანაირი მომწიფებული და რანაირი ღვთით შექმნილი ცხენია რა. ძალიან ფრთხოდ აი მას დააკვირდით. მერე მე გავამწუნებ, თუ მე სწორს ვამბობ.
ხოთ ჩართოთ ფილმი. ბატონი გული სუბატონ ფილიტოვის ფილმი. გლარჯით, კახით და რანით. უმეფოდ დავჩით, მოგხედე დავით. უძღები შვილით, ჯვარცმულის რწმენით, ორასი გმირით, იესოს თმენით, დიდგორის ძალით, ჭყონდიდის სიბრძნით, გელათის ძალით, სიცოცხლეს გიწვნით, სამშვილდით, გიშით, კლდეკარის გავლით და უფლის შიშით იმარჯვებ დავით, ზადენის ლეწვით, სააჯო კარით, ტაძრების ძეწვით გიგონებთ დავით, ქართლოსის ძირით, ხმლითა და ფარით, ფეშხუმ არძივით გვაკურთხე დავით, საფლავის ლოდით, ბედის გრალით, ოდით და ოდით მოვდივართ დავით, აკილუ და ზარი დამდუნდით წამით, წაშალე ზღვარი აღსდექი დავით, მეფობით რანთა, აფხაზთა, კახთა, სომეხშირვანთა, დაკარგულ კლარჯთა აღსდექი მკვდრეთით. Na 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 na
აიჭიჭარ